Ჩვენს ბოლოს ინფორმაცია სპორტის მოყვარულთათვის. ლეილა მესხის სახელობის კორტებზე საერთაშორისო ტურნირი კოკაკოლას თასი დაიწყო. შეჯიბრი ტრადიციულია და ევროპის ასოციაციის ეგიდით უკვე მე-15-ე ტარდება. 14-დან 16 წლამდე კატეგორიაში 12 ქვეყნის 150 სპორტსმენი მონაწილეობს, როგორც გოგონები, ასევე ვაჟები. საერთაშორისო ტურნირის ფინალი 22 ივნისს გაიმართება. Генералური სპონსორია კომპანია Coca-Cola, რომელსაც Coca-Cola-ს თასზე ტარდება ეს ტურნირი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ დიდხარჯებთან არის ეს ღონისძიება დაკავშირებული და მე მინდა, იმიტომ რომ ამ ტურნირში მონაწილეობს საუკეთესო ქართველი ჩოგბურთელები და მინდა უსრულო წარმატებები. ტრადიციულად ყოველ წელიწადს ტარდება ლეილა მესხის ტურნირი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში გამარჯვება და ყოველთვის გავაკეთებ იმისთვის, რომ გავიმარჯვო.